პრეზიდენტის მიერ გაკეთებულ განცხადებებს დღეს პოლიტიკური გამოხმაურებები მოხდა. ბუნებრივია, როდესაც ფუნდამენტური უფლებები ქვეყანაში ირღვევა ადამიანის და როდესაც ქართული ეცნება უპირისპირდება საყოველთაოდ აღიარებულ ფუნდამენტურ უფლებებს, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს, რომ ავტორიტარიზმი ყარდება ქვეყანაში, რაც ასევე ნიშნავს იმას, რომ მათ შორის შეშემოპირების უფლებებიც იქნება საფრთხის ქვეშ და არა მხოლოდ. ამიტომ აბსოლუტურად ვიზიარებ იმას, რომ ქვეყანაში ფუნდამენტური უფლებების და დემოკრატიის დაცვა არის სწორედ ის წინაპირობა, რომელიც ადამიანის უფლებების უზრუნველყოფას იწვევს და ევროპული მომავალი და ევროპული ოჯახი სწორედ აი ამ ფუნდამენტური უფლებების დაცვის სადარაჯოზე დგომასაც ნიშნავს. საქართველოს პრეზიდენტის არეგების ასეთი ტიპის განცხადებები, რადგან ეს პასუხისმგებლობასთან ნაციარები საერთოდ არ არის, რაშუაში არიან შეზღუდული შესაძლებლობის პირები და რაშუაში არის გამჭვირვალობის კანონი. ვინ უზღუდავს ვინმეს ამ ადამიანების მხარდაჭერას, ამ ადამიანების გვერდში დგომას და თუ ვინმე გულით და სულით და მთელი რესურსით გვერდში უდგას ამ ადამიანებს, იმისთვის მხოლოდ სიამაყის საგანი უნდა იყოს, რომ საზოგადოებამ შეიტყოს ამის შესახებ და სად არის აქ ამ ხალხის დისკრიმინაცია, ან რაღაცა შეზღუდვა მათ შორის იმაში, რომ მიიღონ საჭირო დახმარება.